აი ეს არის ჩემო მეგობრებო, ნიუ-იორკი, ღამე და აი უყურეთ რა ხედი არის წინ. და განახებთ ეხლა ყველა ნახეთ. მინდა მიუახლოვდე, აქ ვიყავი დღეს ჩემ მეგობრებთან ერთად და მაგარი კმაყოფილი ვარ, მადლობა მინდა ზურას მოუხადო ჩემ მეგობარს, ჩემ ძმას და რა ვიცი, აი ეს დროშა უყურე როგორ ფრიალებს. ახლა გადავალ, გადავიღებ. მაგარი რაღაცა არის, ნაგე რა. გადავალ. ეს და ნახეთ რა სილამაზეა. რა მოპირკეთებულია ყველაფერი და ნახეთ რა მაგარი საღამოა და რა მაგარი ღამეა. ეხლა არის რომელი საათია, მოიცადეთ ვნახო. ეხლა არის პირველის ნახევარი ნიუ-იორკში და მინდათ განახოთ განათებული ნიუ-იორკი. და მაგარი ხალხი გავიცანი, მაგარი რაღაცეები იგეგმება და რა ვიცი, ჩემო მეგობრებო, აუცილებლად ყველაფერს გაგაგებიებთ რა. და უყურეთ, აი რა ხედი იხსნება ჩემ წინ. ამას უყურეთ. აი ეს არის ამერიკა. ეს არის ნიუ-იორკი. ნახეთ რა სილამაზეა. აი ნახეთ. ჩემ წინ ეს ხედი. ნახეთ. მაგარია და მადლობა ზურას და მის მეგობრებს ასეთი ემოციისთვის და ასეთი საღამოსთვის ძალიან დიდი მადლობა რა. ძალიან მაგარ რაღაცაში მოვხდი დღეს და ძალიან მიხარია რომ ასეთი წარმატებული ქართველები არიან და რაზე მტკივა იცით გული რამასაც გეტყვით რომ ძალიან ბევრ ქართველებს ვიცნობ საზღვარგარეთ ასეთ მიმოფანტულს ნიუ-იორკში, გერმანიაში, იტალიაში ძალიან წარმატებულები არიან რა. და მე მინდა რომ სათავეში ჩაუდგო ეს ხალხი შევკრიბო და საქართველოს ჩვენ ძალიან ბევრ რამეს გავაკეთებთ. ამის იმედი მაქვს და მე მგონი ამას ჩვენ მივახცევთ მალე და ამას ვცდილობ და მიტო დავდივარ ასე ნიუ-იორკში და ვაშინგტონში მივდივარ და რა ვიცი ბევრ ადგილზე მივდივარ და ბევრ ხალხს ვხვდები და მინდა რომ ეს ხალხი ერთ გუნდად ვაქციო. გაიხარეთ ჩემო მეგობრებო, თქვენი კახაბერ ცერცვაძე. აი ყველაფერი გულიდან ამოსულია ეს სიტყვები, რასაც მე გიყვებით რა და მიხარია ასეთი ქართველები რო ვართ და რა მიხარია რომ ნუმერო უნოები ვართ ყველა რა. გაიხარეთ, მიყვარხართ ყველა.